უახლოეს დღეებში შევავსებთ სუნამოების მარაგებს, რომელთან დაკავშირებითაც, რა თქმა უნდა, შემოგთავაზებთ ვიდეოს. დღეს კი ვისაუბრებ არმაფის და ლატაფას იმ კონკრეტულ არომატებზე, რომლებიც ახლო მომავალში იქნება წარმოდგენილი ჩვენთან. ამავდროულად გეტყვით, რომელი რომელს გავს. და დავიწყოთ. Armaf Odyssey Mandarin Sky გვექნება Limited Edition-ი, რომელიც ჟან-პოლ გოტიეს სკანდალს გავს მამაკაცებისთვის. ასევე გვექნება Armaf Odyssey Wild Gold Edition, რომლის მარაგებიც რამდენიმე დღის წინ ამოიწურა, რომელიც გავს კრისტიან დიორის Sauvage Eau de Parfums. ლატაფაში ამბე თვისტვიც გვექნება, Bade'e Al Oud Noble Blush-იც გვექნება ქალბატონებისთვის, ასევე Sublime, ანუ Bade'e Al Oud-ის მთლიანი კოლექცია გვექნება წარმოდგენილი. ასევე გვექნება ქალბატონებისთვის ეკლაირი, რომელიც ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი არომატია ლატაფას ბრენდში. ასევე გვექნება ეს კონკრეტული, რომელიც გავს Yves Saint Laurent-ის Blue Electric-ს არომატი, რომელიც ანალოგიურად Yves Saint Laurent-ს გავს. ოღონდ Vice Eau de Parfum ვერსიას. Maher Legacy Parfums de Marly-ს სედლის გავს. ციტრუსოვანი გრილი არომატი გავს Invictus მამაკაცებისთვის, Opulent Musk გვექნება, რომელიც გავს ბაკარას, ასევე გვექნება Opulent Oud, Armani Privé Oud Royal-ს გავს ეს კონკრეტული და ასევე გვექნება Armani Privé-ს რუჯ მალახიტის მსგავსი არომატი Opulent Red.